მოგესალმებით მეგობრებო, ყველას მე ვარ ახო და დღეს ვიღებთ ისევ მრბოლერის ცხოვრებას მეგობრებო და მე ვთქვი რომ კვირაში ერთხელ დაიდებოდა ვიდეო, მაგრამ ხანდახან 10 წუთი, 15 წუთი ვარ ხოლმე რა, იმიტომ რომ კვირაში ახლა 2 საათი რა ვიცი მე. მაგრამ შეიძლება მაინც ყოველდღე დაიდოს, ყოველდღე რა ნუ გახსენოთ, მაგრამ კვირაში ოთხჯერ დაიდოს ვიდეო რა. შეიძლება ან ორჯერ, ან სამჯერ, ჩემზეა დამოკიდებული, ანუ რაღაც საერთოდ ტელეფონში რო ვარ ხოლმე, ვერ ვაკონტროლებ და 2 საათი ვარ ტელეფონში რა. ხო. და დღეს მეგობრებო, იმიტომ ვართ აქ, რომ ეს გადავწყვიტე, რომ ანუ ისე ქალაქში გადასადგილებლად ახალი ჯიპი ვიყიდო. და ეს ჯიპია Land Rover-ი. რა. ხო. ცუდად ვთქვი. თქვენ დაალაგეთ, გამოიწერეთ ახი აქ რა გარნომრები L 215 N G J. ოკეი, მეგობრებო, კაი ნომრები, ფერი კაი აქვს, ეხა რა ვიცი. თქვენ დამიწერეთ, შევცვალო თუ არა ამას ფერი. და დღეს მგონი კაი ვიდეო იქნება. მაგარ საინტერესო ვიდეო და კარგი. ეწა ვიღაცა მირეკავს. ოპა, უფროს მირეკავს. გამარჯობა. გამარჯობა, გამარჯობა, ვახო, დავიჭირეთ ეს. მინდა იჭირეთ? ეს წინა წინაზე ეს მანქანა რომ მოგვბარა. უი, მართლა საა? თბილისის ციხეში გადავიყვანეთ და გახვეწებით შესვლა აკრძალულია და გახვეწებით ეხლა არ დავუწყებთ რაღაცები რა. კაი, კაი, არ დავუწყებ არაფერს, კაცო, ოღონდაც ეს აღიარა ყველაფერი? არა, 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 არ აღიარა, არა, არაფერი და ეხლა დაკითხვაზეა რა თბილისში. რა თბილისში? აა, იქითა გადაყვანილი სითიოშია. ხო და მერე თბილისი გვინდა მაგას? რავი, რაღაცა დავიბენი რა. ხო, სითიოშია გადაყვანილი ისე იქ. მერე თბილისი საიდან მოგახონოთ? რა ვიცი დღეს რაღაცა ცუდი რაღაცა შემემთხვა და რა დაბნეული ვარ ძალიან. რა ხდება რა? და ჩვენი განყოფილება გადაწვეს. რა? ხო, ნახევარი ოთახები ისე რომ შეღეთულად არ ჩანს გადამწვარს, მაგრამ სამწუხაროდ არის. აა კარგი, კარგი. არა უშავს, არა უშავს, არა უშავს, გაარემონტებთ, უფრო მაგას ხო ანაზღაურებენ გას. კი, ანაზღაურებენ, პროსტო ცოტა ხანი არ ვიმუშავებ რა. და ცუდია რა. აა, კარგი, კარგი. და მეგობრებო, ამ მანქანას ეხა პატრონს გადაურეკავ რა ღირს. მაგრამ სადაა პატრონი თვითონ? იქნება აქა? მაგრამ არა არსად. აა ალო, გამარჯობათ. გამარჯობათ, ვინ ბრძანდებით? ეს Land Rover-ის ყიდვა მინდა. აა, თეთრი ხო? ჩემი. ხო, აბა ყვითელი. აი, ცოტა წესიერად ისაუბრეთ რა. კაი. რა ღირს? ეს Land Rover-ი 40,000. რა 40? აა, კარგი, კარგი. 40,000 ისე იქ. კაი. განმოგირიცხავ მაშინ და всё. მინუს 40,000 ჩვენს ანგარიშზე და მეგობრებო, ეს Land Rover-ი არის კარგი.. ძალიან და ჩვენია თან. მეღაბრება. აქ სალონი ძალიან მაგარი აქვს. ოღონდ საჭე ასე არ უნდა იყოს. აბა ხმაში მოусმინოთ. ოპა, რა მოტორი უდგია ამას, ბიჭო, მოიცადე. იმ კაცს შევეკითხები, რა მოტორი უდგია, აბა. გამარჯობათ. აი ამას ძალიან მაგარი ხმა აქვს და რა მოტორი უდგიათ, ხო ვერ მეტყვით. აა, მაგას უდგია 150 000-იანი მოტორი, ანუ მივეცი რა 150 000 და ხელოსნობა ჩამიდგა რა. ხო. ხო. ძალიან მაგარი მანქანაა, მაგრამ ხმა აქვს ცოტა კარგად. თუ არა, თუ არ მოგწონს წადი რა. სხვა იყიდე. მომწონს კაცო, მომწონს, ვინ გითხრა თუ არ მომწონს? კაი, კარგად, აბა მადლობა. კარგად. წავედით ეხა მეგობრებო, ეს მანქანაც ვიყიდეთ. ოღონდ ძალიან მაგარი მანქანაა მეგობრებო, მაგრამ იდრიფტავ ამ ქალმა თუ რა ქნა, ამ მანქანით ვეღარ გავიგე. ხო, მეგობრებო, ეს მანქანა იქნება ქალაქში და მეგობრებო, ეხა ხელოსნები უნდა დავიქირავო მუშები. ერთი ახალი ამბავი უნდა გითხრათ და როგორც ვიცით, ძალიან კაი მუშები არიან. ახალი რაღაცა დაამატეს ქუჩები რა. იქ ჩემი სახლისკენ რომ მიდიხარ თოვლში და ჩემი სახლი ვაფშე უნდა შევცვალო ყველაფერი, ანუ მაგრამ სიამვლეში არც მოდი არის, არ არის, სიამვლეში არც მოდი არ იქნება ეს სახლის შეცვლა მეგობრებო და რაღაცეები. ეს სერიალია, რა თქმა უნდა, ეხა რაღაცას გეტყვით. მეგობრებო, დღეს ქარ პარკინგში დაიმატა ახალი განახლება, სადაც არის მხოლოდ ისინი ახალი ადგილები დაიმატა რა. პირდაპირ რო ვთქვათ. თქვენ დაალაქეთ, გამოიწერეთ არხი, სამწუხაროდ ამ ვიდეოს ვერ დავაედითებ, მაგრამ ისეთი ვიდეო გამოვა, რომ მაგარი, ანუ მაგარი ვიდეო გამოვა, არც სჭირდება დაედითება ეხა. არ მაქვს მაგდენი დრო მეგობრებო, ფიზიკურად ეხა ცოტას მკურნალობას რო იმას ვიზამ, მოვაშვები, მერე ჩვეულებრივად და მეგობრებო, აი ეს დაამატეს, აი ასე. რა მაგარია, შეხედეთ. ნახეთ. ყველაფერი, აი ახალი რაღაცა დაამატეს კიდევ და ოი ბენზინის ჩასხმა მინდა მეგობრებო და ეხა და რატო მინდა? აი ამას უყურეთ, ხაზებია, რა ბენზინი რა ღირს და ასეთი დიდი ყველაფერი, ასეთი დიდი რაღაცა გააკეთეს, მაგარია, ასეთი მარკეტი. სიამოვნებაში ეს განახლება, მაგრამ სერიალში ვითომ ხელოსნებმა გააკეთა რა. მაგრამ მინდა რომ ვთქვა, რომ მაგარი განახლებაა რა. მართლა მაგარია. მეგობრებო, კიდე დაამატეს ახალი ესენი და რა ვიცი. ეხა გადავურეკავ ჩემს ხელოსნებს, რომ სახლი შემიცვალონ და რა თქმა უნდა იმ სახლის ადგილას არ მივალ ეხა. სახლი შეიცვალა მეგობრებო. მეგობრებო, წესით არ უნდა ვამბობდი ეხა ეს სერიალია და დადგმულია ყველაფერი, მაგრამ უნდა გითხრათ რა, რაც მაგარია, კაია რა. რაც კაია, კაია. მაგრამ აქედან ჩემი სახლისკენ მივდივარ, ხო? სადაა აბა ჩემი ხელოსანი? ანუ გამარჯობათ. სად ხართ აბა? სად ხართ აბა? ვერ ხედავთ ეხა ეს ვინ ხართ? უკაცრავად. ვინ ვარ და ეს სახლი სადაც უნდა ააშენოთ, უფრო სწორად უნდა გადააკეთოთ და დაანგრიოთ ყველაფერი. ხო, მითხარი აბა რა გინდა რა უნდა გააკეთო? მაგას ადგილზე გეტყვი რა უნდა გავაკეთოთ. უბრალოდ თქვენ ეხა მისამართი მითხარით სად ხართ. ხო იცი ჩვენ ეს ახალი ის რო დავანგრიეთ და ბენზინ-კალონკა რა თოვლში. ხო. მერე აქ ვარ. მოიცა ეს თეთრი Range Rover-ი ხარ? კი, სად ხართ? უკან. კარგი. გადმოვიდეთ ეხლა მეგობრებო. What? გიორგი? ვახო? ბიჭო, შენ აქ რა გინდა ე? ბიჭო, მე კი არა, შენ რა გინდა აქ ეხა? შენ რა გინდა? მე რა მინდა ბიჭო? შენ მანქანების ჯერ ერთიც მოგკალი და მერე კიდე მეორე მანქანების ხელოსანი ხარ შენ და არამედ სახლის. ეხ, ჩემო ვახო, მე ცოცხალი ვარ ჯერ ერთიც და მე მანქანების კი არა სახლების მუშაც ვარ. გასაგებია? გასაგებია კი არა? აქ არ მომიყვანო ბიჭო აქ. რა გინდა აქ? ვახო მაბადე ყველაფერს აგიხსნი. არ ჭირდება შენი ახსნა არაფრის, ეხა წამოდი დროზე ეხა მანქანაში. კარგი მანქანა გიყიდია. მოდი შენ მოგარტყა. რატომ მირტყამ, რატო? იყავე პოლიციაში ურეკავ. რა? კაი, დადე ერთ წეւ ტელეფონი. ალო, გამარჯობა, პოლიცია? მოიცადე. всё, ვეღარ დარეკავ, კიდე მოგკალი მეორეჯერ. აუ, არ მე გადავიკავ იქ იცი. ავიკეცი რა სახლის ისა, სხვა ხელოსანს დავიკირავ ვერ წამ აქედან ამ ტერიტორიას უნდა მოვცილდე. გამატარეთ. ფუ. აუ ეხა მოდი აქ. მოდი აქ. აუ კაი, აღარ გვინდა, ყველა გვიცნობს ისედაც. გამანებე თავი. აუ პოლიცია მოვა ეხა, გაიგონა იქ რომ მოვკალი. აუ აქედან მოვა პოლიცია, არა, ვერა. აქედან ვერა. ეხა ჯობია წავ, აუ რა შარში ჩავიგდე თავი. წავიდეთ, მოდი აქ და ასე წავიდეთ და всё, იქიდან პოლიცია მოვა ეხა უეჭველზე უეჭველი და ჩვენი მანქანა დავაზიანეთ რა. არ ვიცი მე რა ბოლერი ვარ, რა ვარ, მაგრამ არ ვიცი რა. არ უნდა ვიქცეოდი ასე, მაგრამ რავი, ვისაც ჯერ ხომ ურტყი და მერე რაღა გინდა, ანუ ადამიანი გირტყამს და მერე აქეთ პოლიციაში რეკავ რა. ანუ არ იცოდა ეხა მე ვინც ვიყავი? აუ! ვახ ბიჭო. აუ ეხა ამას გადმოუხტებოდი მაგრად, მაგრამ გამატარე ბიჭო, გამატარე, რასაცობის შექმენით, მოდი რა. ვახ ბიჭო, სად გამეჯითო ბიჭო, რას ვიფიქრებდი რომ გიორგი იქნებოდა? არ ვიცი თქვენ დაალაიქეთ, გიორგის აქ რა უნდოდა? დაწერეთ კომენტარებში და ახალი ხელოსანი უნდა მოვძებნო, რატეყა რომ ის ჩვენი სახლი გარემონტონ და ვაფშე შეცვალონ ყველაფერი. ვახ ბიჭო. არ ვიცი მეგობრებო გიორგის აქ რა უნდოდა, მაგრამ უცებ წავალ ეხა 200 ჩვენ მანქანას გავაჭიმინებთ. 200 და ახალ ხელოსანი გვყავს კიდე ხო ჩვენ. სახლის ხელოსანიც. არა! აქ რა გადავრჩი? მოდი აქ დავასრულოთ ვიდეო, ჯობია. ცოტა დავასრულოთ მეგობრებო ვიდეო. თუ მოგეწონათ ვიდეო დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და ნახვამდის.